და ინიციატივებზე უფრო დეტალურად იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძე ისაუბრებს, რომელიც ჩაგორთვება ჩვენ პირდაპირ ეთერში. ის ჩვენი სტუმარია. ბატონო ალექსანდრე, მოგესალმებით და მადლობა, რომ პასუხობთ მაესტროს შეკითხვებს. მადლობა მოწვევისთვის. მოდით დავიწყებთ ნარკოტიკების შენახვა შეძენიდან. კონკრეტულად, რატომ დადგა საჭირო ამ ცვლილების გახორციელება და რას ეხება ზოგადად ეს ცვლილება? რატომ იმიჯნება ერთმანეთისაგან შეძენა და გასაღება? მოქმედი ნორმა სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის პირველი ნაწილისა აცხადებს, რომ ნარკოტიკული საშუალების ან მისი ანალოგის ან პრეკურსორის შეძენა, შენახვა, გადაზიდვა და ასე შემდეგ და ბოლოს გასაღება ისჯება 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთით. ეხლა საზოგადოებრივი საშიშროების მხრივ შეძენა, შენახვა პირადი მოხმარების მიზნით და გასაღება ერთი და იგივე ქმედება არ არის. ცხადია, რომ გასაღება უფრო საშიში ქმედებაა. ამიტომ არ არის სამართლიანი, რომ სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული სანქცია იყოს თანაბარი ამ ორი განსხვავებული ქმედებისათვის. ამიტომ ფიქრობთ, რომ სრულიად სამართლიანი, ადეკვატური და პროპორციული იქნებოდა, რომ გაგვემიჯნა ეს ქმედებები ერთმანეთისაგან, დარჩენილიყო ერთ შემადგენლობად ყველაფერი გასაღების გარდა, გასაღება გამოყოფილიყო ცალკე შემადგენლობად და შესაბამისად სანქციებიც იქნება განსხვავებული. შეძენა, შენახვისთვის და ასე შემდეგ იქნება თავისუფლების აღკვეთა 6 წლამდე ვადით, მაშინ როდესაც გასაღებისთვის იქნება თავისუფლების აღკვეთა 6-დან 11 წლამდე ვადით. გასაგებია. გასაგებია, ბატონო ალექსანდრე, მოდი გადავიდეთ მეორე კანონპროექტზე. იუსტიციის სამინისტრო მეორე კანონპროექტის მოამზადა, სასამართლოს ახალი ვალდებულება ეკისრება, ეს ეხება სასამართლოს. კონკრეტულად, რატომ განისაზრა ორითვე აღკვეთი ღონისძიების გადასახედ ვადაც? პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ, რომ მარტო ეს არ არის ცვლილება, თუმცა ესეც არის და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. სხვა ცვლილებებს შორის მე ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლოს ვალდებულება, რომ დაასაბუთოს ხოლმე აღკვეთის ღონისძიების გამოყენების შესახებ განჩინებები. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, დაასაბუთების ვალდებულება დღემდე კანონში არ წერია. ეს ორთვიანი ვადა არის დასასაბუთებლად საჭირო, ბატონო ალექსანდრე? ეს ორთვიანი ვადა რა შემთხვევაში გამოიყენება? ყველა განჩინება, რომელიც ეხება აღკვეთის ღონისძიების გამოყენებას, შეცვლას ან გაუქმებას, უნდა იყოს დასაბუთებული. ეხლა რაც შეეხება ორთვიან ვადას, საუბარია იმაზე, რომ სასამართლომ თავისი ინიციატივით პერიოდულად ორთვეში ერთხელ უნდა განიხილოს ხელახლა გამოყენებული აღკვეთის ღონისძიების მიზანშეწონილობა და დასაბუთებულობა და აუცილებლობა. მხარეს ყოველთვის აქვს უფლება, რომ მიმართოს სასამართლოს შუამდგომლობით, რომ შეცვალოს გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება ან გააუქმოს იგი. მაგრამ ამას გარდა, ახალი, ასე ვთქვათ, ინიციატივით სასამართლოს ექნება ვალდებულება, რომ თვითონ თავისი ინიციატივით პერიოდულად შეამოწმოს ხოლმე. გასაგებია, ანუ დავაზუსტებ. ესე იგი, აქედან გამომდინარე, გამოდის ესე, რომ პირს, რომელსაც აქვს პატიმრობა მისჭილი, შესაძლოა ორთვეში მას აღკვეთის ღონისძიების ფორმა შეეცვალოს? რა თქმა უნდა, მას ეს შეუძლია მოითხოვოს კიდეც შუამდგომლობით, მაგრამ მტკიცების ტვირთი არის მთლიანად პროკურატურაზე, როდესაც სასამართლო ამოწმებს ამას. მტკიცების ტვირთი ყოველ შემთხვევაში პროკურატურაზე იქნება, ესეც კანონის ნოვაციაა, რადგან პირდაპირ არის ჩაწერილი. და პლუს, რადგან სასამართლო თავისი ინიციატივით ამოწმებს ხოლმე აღკვეთის ღონისძიების შესაბამისობას, ეს არ იქნება დამოკიდებული მხარის შუამდგომლობაზე. გასაგებია, რომ შეიძლება პატიმარს მიმართოს, თუმცა რა კრიტერიუმებით მოხდება საქმეების გადახედვა? ყველა მისჯილს შეეხება თუ არა ეს ცვლილება? ანუ ერთი არის, რომ მიმართავს პატიმარი და მეორე არის, ასე ვთქვათ, სასამართლო თვითონვე გადაწყვეტს, ვისი საქმე გადაიხედოს და ვისი არა. შერჩევის კრიტერიუმი როგორია აქ? არავითარი შერჩევის კრიტერიუმი არ არის. როდესაც პატიმრობა არის გამოყენებული აღკვეთის ღონისძიებად, იმპერატიული მოთხოვნაა, რომ სასამართლომ უნდა ორთვეში ერთხელ გადახედოს ამ გადაწყვეტილებას. ანუ პერმანენტული სახის იქნება ეს გასაგებია. რა თქმა უნდა. ბატონო ალექსანდრე, თქვენ ამ ინიციატივას დღეს უწოდეთ რევოლუციური. სასამართლო რამდენად მომზადებული ხდება ამ ცვლილებებს? არის მომზადებული სასამართლო ამისთვის? სასამართლო მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, იქნება ამისთვის მომზადებული. ძალიან დიდი ტვირთი სასამართლოებს ეს არ დააწყება, იმიტომ რომ ჯერ ერთი ყველა შეეცდება უკვე ბრალდების ხარეს და სასამართლოს აღკვეთის ღონისძიების გამოყენებისას, რომ ეს იყოს მაქსიმალურად დასაბუთებული. და მეორეც პერიოდული გადასინჯვა
ასე ვთქვათ, შეიძლება ყოველთვის აღარ გახდეს საჭირო, რადგან ბრალდების მხარემ შესაძლოა უფრო ხშირად მიმართოს ხოლმე სასამართლოს შუა მდგომლობით, რომ გააუქმოს ან შეცვალოს ახვეტის ღონისძიება. მე ვარაუდობ, რომ ეს მნიშვნელოვნად შეცვლის ახვეტის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების სტატისტიკას და პრაქტიკას, მაგრამ ძალიან დიდ ტვირთად სასამართლოებს არ დააძვება. გასაგებია, თუმცა არის მოსალოდნელი, რომ შესაძლოა დამატებითი ტრენინგები, სწავლება გაიარონ მოსამართლეებმა, თუ ეს ისეთი პროცესი იქნება, რომელიც არ საჭიროებს ამას. არა, ეს ამას არ საჭიროებს. მოსამართლეებმა ისედაც იციან კანონი, რა შემთხვევაში უნდა იქნეს გამოყენებული ახვეტის ღონისძიება. კვალიფიკაციის პრობლემა არასდროს არ დგამ ქვეყანაში. სხვა საკითხია, რომ მიდგა იმის პრობლემა, რომ მოსამართლეები არც თუ სრული სერიოზულობით ეკიდებოდნენ ხოლმე და როგორც წესი დაყვებოდნენ, ეს განსაკუთრებით ასე ვთქვათ, ახალი ხელისუფლების სათავეში მოსვლამდე იყო ასეთი პრაქტიკა, ეს პრაქტიკა ეხა იცვლება და შეიცვალა, რომ დაყვებოდნენ ხოლმე და აკმაყოფილებდნენ პროკურატურის შუამდგომლობებს. მე ვარაუდობ, რომ კიდევ უფრო გაიზრდება სასამართლო კონტროლის ხარისხი და ინტენსიურობა გამოყენებული ახვეტის ღონისძიების მიმართ, როდესაც საქმე ეხება პატიმრობას განსაკუთრებით. გასაგებია, დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ შეკითხვებს იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძე პასუხობდა. Მადლობა.